ამდრომდე ვაკანტურია მინისტრის მეოთხე მოადგილისა და აჭარის კულტურული მემკვიდრეობის დაცვის სააგენტოს ხელმძღვანელის პოსტი აჭარის განათლების, კულტურისა და სპორტის სამინისტროში. ვინ განიხილება აღნიშნულ თანამდებობებზე და როდის გახდება ცნობილი ვალერი ბერაძისა და მირანდა ჩარკვიანის შემცვლელების ვინაობა? ინგა შამილიშვილი ამბობს, რომ ამ ეტაპზე კონსულტაციები მიმდინარეობს. მინისტრი ირწმუნება, რომ ვაკანტური თანამდებობები თვის ბოლომდე შეივსება. რაც შეეხება კულტურმემკვიდრეობის დაცვის სააგენტოს ყოფილ ხელმძღვანელს, დღეს ცნობილი გახდა, რომ მირანდა ჩარკვიანმა უმაღლესი საბჭოს საფინანსო ეკონომიკური კომისიის თავმჯდომარის თანაშემწის პოსტი დაიკავა. ეს მეოთხე მოადგილის თანამდებობა გახლავთ ვაკანტური, მიმდინარეობს კონსულტაციები და ამის შემდეგ მივიღებ გადაწყვეტილებას, ვინ დაიკავებს ამ პოსტს. არ ვარ შეზღუდული ვადებში, როდის წარმოადგენ კანდიდატურას, ამიტომ საბოლოოდ იანვრის ბოლომდე მთლიანად დაკომპლექტება განათლების, კულტურისა და სპორტის სამინისტრო.